შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა დავით სერგენკომ ეროვნულ სასწავლო ცენტრში ამერიკის ელჩს, იანკელის და მას მედიის წარმომადგენლებს უმასპინძლა. მინისტრმა ჟურნალისტებს ცენტრში განთავსებული მულაჟები დაათვალიერებინა და გააცნო მათ თუ როგორ ხდება პირველადი სამედიცინო დახმარების აღმოჩენა. David Sergenko, ღონისძიების ფარგლებში, ეროვნული სასწავლო ცენტრის წინ განთავსებულ მოძრავ ამბულატორიაში სტუმრებთან ერთად C-ჰეპატიტის უფასო სკრინინგიც ჩაიტარა. ეს არის ესეთი ამბულატორია, რომელსაც რა ვიცი, მე თუ გვექნება საშუალება, რომ დავათვალიეროთ, ეხლა მობილიზებული არის, როგორც მოძრავი მობილური ლაბორატორია, სადაც შეიძლება სკრინინგული ტესტების ჩატარება. თუმცა ამითი ეს არის ესეთი მოდულარული სისტემა, რომელიც შეიძლება დაუშვათ 15-20 წუთის განმავლობაში გადაიქცეს გადაუდებელი დახმარების კლინიკად და ძიმე პაციენტების მიღებაც შეძლოს. შეხვედრის დასკვნით ნაწილში მინისტრი ჟურნალისტებთან და ამერიკელ დიპლომატთან ერთად C-ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის შესახებ მომზადებული ფილმის ჩვენებას დაესწრო. Უკვე გვაქვს ახალი თაობის პრეპარატი, წიანთაობის თავისთავად მართლაც რევოლუციური იყო, მაგრამ ეს არის უკვე მასთან შედარებითაც გაუმჯობესებული. გაუმჯობესება გამოიხატება იმაში, რომ თუ წინა პრეპარატს სოვალდის ჰქონდა 90%-იან წარმატება მკურნალობაში, ამ შემთხვევაში ბევრად მაღალია ასუახლოვდება და დამატებითი მედიკამენტები ჭირდება შეუდარებლად ნაკლები, ანუ თვითონ მედიკამენტს არც აქვს გვერდითი მოვლენები, მაგრამ დამატებითი გვერდითი მოვლენები, მაგალითად ინტერფერონის არის, ნუ პრაქტიკულად მინიმუმამდე დასული. ანუ ეს გვაძლევს ბევრ ახალ შესაძლებლობას, უფრო მეტ ადამიანს უკურნალოთ, უფრო ეფექტურად უკურნალოთ და პროექტი გაგრძელდება იქამდე, რამდენი წელიც არ უნდა გაგრძელდეს, სანამ უკანასკნელ ადამიანს, ვისაც კი ეს ჭირდება, არ მიეწოდება ეს უკურნალობა. ეს არის ჩვენი მიზანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და საქართველოს საშუალებას აძლევს გახდეს პირველი ქვეყანა მსოფლიოში, რომელიც C-ჰეპატიტს დაამარცხებს. წელიწადში დაახლოებით 2 მილიარდი იხარჯება და აქედან ქართული მხარის მონაწილეობა მხოლოდ 20 მილიონს შეადგენს. პროექტი წარმატებით მიმდინარეობს და იმედია ასეც გაგრძელდება. ჩვენთან ძალიან დიდი კვლევა ჩატარდა ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრთან ერთად, რომელიც აგვისტოში დამთავრდა და სამწუხაროდ ის მაჩვენებელი, რაზეც ჩვენ ფიქრობდით, დადასტურდა, რომ საქართველოს მიეკუთვნება მაღალი პრევალენტობის გავრცელების ქვეყნებს. მაგრამ მოსახლეობის დაახლოებით 40-50%-მა არ იცის, რომ ის ინფიცირებულია. ამიტომ შარშან მთავრობის დადგენილებით დაავადებათა კონტროლის ცენტრს მიეცა კიდევ რესურსი დაახლოებით 50,000 ადამიანზე ნებაყოფლობითი სკრინინგის. შარშან ჩვენ ზოგადად დაახლოებით 125,000 ადამიანის სკრინინგი ჩავატარეთ 2015-ში. და ეს 50,000 ახლა მიმდინარეობს. ამ ფარგლებში უკვე 20,000 ნოემბრიდან მოყოლებული სკრინირებული და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ადამიანებს, რომ ეს არის ნებაყოფლობითი, ყველა შეუძლია მიბრძანდნენ და ჩაიტარონ სკრინინგი. საქართველოში C-ჰეპატიტის ელიმინაციის მეორე ეტაპი დაიწყო. მკურნალობის პროცესში ახალი პრეპარატი ჰარმონი გამოიყენება. მოგზანებული იყო ამერიკის ელჩი, რომელთან ერთადაც ვისაუბრეთ უკვე იმ ახალ პროექტზე, იმ ახალ ფაზაზე C-ჰეპატიტის მკურნალობის, რომელიც უკვე დაწყებულია. ახალი ფაზა თავისთავში მოიცავს ასევე ახალ პრეპარატს ჰარმონის, რომელიც არის უნიკალური ამ შემთხვევაში და ბოლო სიტყვა C-ჰეპატიტის მკურნალობაში. ჯერჯერობით ძალიან ბევრი ქვეყნისთვის ოცნებად რჩება ჰარმონი თავიანთი პაციენტების მკურნალობა, ჩვენ გვაქვს ამის შესაძლებლობა, ეს დიდი ბედნიერება და მე შემიძლია დავამშვიდო საქართველოს მოსახლეობა, რომ თუ აღმოაჩნდებათ, ეს არ არის პრობლემა დღეს, იმიტომ რომ ქვეყანაში უკვე არის ორი უნიკალური პრეპარატი C-ჰეპატიტის მკურნალობის, არის ოპოზიტორი სოვალდი და ჰარმონი. გადაჭარბების გარეშე გითხრათ, რომ ნუ გასაკვირველია, მე ვინ ბედნიერი ვარ და მიხარია ის, რომ მე ამ ვირუსისაგან განკურნებული ვარ, მაგრამ არანაკლებ მიხარია ის, რომ ყველა ადამიანი საქართველოს მოქალაქე, რომელსაც ეს დაავადება ჭირს, აქ იმის საშუალება, რომ სრულიად უფასოდ განიკურნოს. და ბოლოს, ექსკლუზიური სიახლე ტელეკომპანია პულსის მაყურებლებისთვის. იმედია, თუ რამე იქნება ახალი, ჩვენც ერთ-ერთი პირველები მივიღებთ იმ პრეპარატებს და მე მაქვს ამის ინფორმაცია, რომ ჩვენ გვექნება კიდე ერთი ახალი პრეპარატი გარკვეული დროის შემდეგ, რომელიც საერთოდ ბოლო სიტყვა იქნება. ჯერჯერობით ვერ ვამბობ ამის შესახებ ისე გამართულად, მაგრამ ჩვენ როგორც ვამბობთ ხოლმე, რაცა ვამბობთ, ვერ ვასრულებთ და ეს ზუსტად ისე მოხდება, როგორც ახლა გეუბნებით.
ჯანმრთელობის მინისტრმა დავით სერგენკომ ქორთიად მარიოტში, აივშიცისა და ტუბერკულოზის სფეროში მოღვაწე სამოქალაქო სექტორის ფორუმი გახსნა. მინისტრმა სამოქალაქო საზოგადოების მნიშვნელობაზე ისაუბრა. ფორუმზე აივშიცისა და ტუბერკულოზის სფეროში არსებული სხვადასხვა საკითხი განიხილეს და არსებულ გამოწვევებზე გაამახვილეს ყურადღება. გლობალური ფონდი ორი წლის განმავლობაში აივშიცის, ტუბერკულოზის და მალარიის წინააღმდეგ 50 მილიონ ლარზე მეტს გამოყოფს. დაფინანსება ეტაპობრივად შემცირდება და შემდეგ პერიოდში პასუხისმგებლობას მთლიანად სახელმწიფო აიღებს. დღევანდელი შეხვედრა ემართება ქვეყნის საკოორდინაციო საბჭოს ორგანიზებით. საკოორდინაციო საბჭოს ძირითადი ფუნქცია არის სახელმწიფო არასამთავრობო და პაციენტთა ორგანიზაციების წარმომადგენლების კოორდინაცია იმისათვის, რომ განხორციელდეს ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი ჯანდაცვითი პროექტები. უდიდესი მხარდაჭერა, რომელსაც გვიწევდა გლობალური ფონდი, ეს პროექტი რამდენიმე წლის განმავლობაში გადავა მთლიანად სახელმწიფო დაფინანსებაზე. შესაბამისად, ჩვენ მთელ რიგ შეხვედრებს ვახორციელებთ, რომ ეს გარდამავალი პერიოდი იყოს სწორი, შენარჩუნდეს სამოქალაქო სექტორის ჩართულობა მასში და ჩვენი მოქალაქეებისთვის შენარჩუნებული იყოს ოპტიმალური სერვისები. იწყება გარდამავალი ეტაპი და ამდენად გარდამავალი ეტაპის სწორად დაგეგმვა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენ დაახლოებით 2019 წლიდან სრულად მოახერხოთ სახელმწიფო პასუხისმგებლობით ამ დაავადებებთან გამკლავება. ამდენად ეს გარდამავალი პერიოდი უნდა დაიგეგმოს კარგად და დღევანდელი შეხვედრის გამოსავალი იქნება სწორედ შეთანხმება იმაზე, თუ როგორ გავიაროთ მაქსიმალურად ეფექტურად ეს პროცესი, რათა მომზადებულები შევხვდეთ აი 2019 წელს, როდესაც დონორის დაფინანსება გაცილებით ნაკლები იქნება, ვიდრე დღეს გვაქვს. ფორუმი წელიწადში ერთხელ იმართება და მისი ორგანიზატორი ერთიანი საკოორდინაციო საბჭოა. მის მიზანს სახელმწიფოს, გლობალური ფონდისა და სხვადასხვა დონორების დახმარებით სამთავრობო, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებს შორის სახელმწიფო დონეზე კოორდინირება წარმოადგენს იმისთვის, რომ სწორად დაიგეგმოს აივშიცის, ტუბერკულოზის და მალარიის წინააღმდეგ სხვადასხვა ღონისძიება. ჯანმრთელობის მინისტრის მოადგილე ვალერი კვარაცხელია კლინიკა ნეოლაბის ახალ შენობას ესტუმრა და მისი აღჭურვილობით დაინტერესდა. კვარაცხელიამ შეხვედრა კლინიკის ექიმებთან გამართა და C-ჰეპატიტის რევოლუციური პრეპარატის ჰარვონის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ჰარვონი უკვე საქართველოშია და მისი გამოყენება მალე დაიწყება. პროექტი უკვე დაიწყო, ჰარვონი უკვე თბილისშია. პირველი კომისია ჰარვონის რეჟიმში პაციენტების ჩართვის პარასკევს გამართება და დაახლოებით 10 დღეში უკვე პირველი პაციენტები მიიღებენ ჰარვონის და დაიწყებენ მკურნალობას იმ პრეპარატით, რომელზე უკეთესი ჯერჯერობით არავის არსად არ გამოგონია და არსად არ არსებობს. პრეპარატი სოფოსბუვირის და ლედიპასვერის კომბინაციაა, რის გამოც მაღალი ეფექტურობით გამოირჩევა. მისი გამოყენება არ შეიძლება იმ პაციენტებისთვის, რომლებმაც მკურნალობა უკვე სხვა პრეპარატით დაიწყეს. ჰარვონი არის უკვე კომბინირებული, მასში შედის სოფოსბუვირი, რომლითაც აქამდე 7000-ზე მეტ ადამიანმა ჩაიტარა მკურნალობა და მას ემატება მეორე ასევე ანტივირუსული პრეპარატი ლედიპასვერი. ეს უკვე არის კომბინირებული, ბევრად უფრო აქტიური, ეფექტური მოქმედების პრეპარატი, ვიდრე იყო სოვალდი, თუმცა სოვალდის თავისუფლი რევოლუციური პრეპარატია. ჰარვონის უპირატესობა გამოიხატება იმაში, რომ მას ჭირდება ბევრად ნაკლები დამატებითი მედიკამენტები, ინტერფერონი მაგალითად, მხოლოდ იშვიათ შემთხვევებში ჭირდება, გარკვეულ შემთხვევებში. შესაბამისად, ბევრად ნაკლები არის მისი გვერდითი მოვლენები და ბევრად მეტი არის გაჯანსაღების პროცენტი, ანუ წარმატებული მკურნალობის პროცენტი. კლინიკა ნეოლაბი C-ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის მიმწოდებელი დაწესებულებაა და მასში მკურნალობას 700-მდე პაციენტი გადის. ჩვენთან უკვე მკურნალობს 700 პაციენტი დღეისათვის და აღრიცხვაზეა ასევე 2000 პაციენტი, რომელიც ელოდება შემდგომ ფაზას. ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ იმ შედეგებით, რაც უკვე მიღწეულია. ამ პრეპარატით მკურნალობის ეფექტურობა აჭარბებს 90%. მე მინდა გამოხატო, ასე ვთქვათ, მადლიერება პაციენტების სახელით სასიცოცხლო მნიშვნელობის მკურნალობაზე ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფისთვის, ხელისუფლების მიმართ, სამოქალაქო სექტორის მიმართ, ვინც ასევე წვლილი შეიტანა მკურნალობის ხელმისაწვდომობაში. 18-19 თებერვალს ექსპო ჯორჯიაში განათლების საერთაშორისო გამოფენა გაიმართა. უნივერსიტეტებმა, კოლეჯებმა და საგანმანათლებლო ცენტრებმა თავიანთი პროგრამები, მიღწევები და სიახლეები წარმოადგინეს.
გამოფენაში თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტიც მონაწილეობდა. Როგორც მოგახსენებათ, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი ეს არის სამედიცინო განათლების ძირითადი და ყველაზე ძველი კერა საქართველოში თითქმის საუკუნოვანი ისტორიით. Დღეს ჩვენ წარმოვადგენთ ჩვენს პროგრამებს, როგორც ერთსაფეხურიან საგანმანათლებლო სამედიცინო პროგრამებს, როგორც არის დიპლომირებული მედიკოსის ქართული და ამერიკული პროგრამები, ასევე დიპლომირებული სტომატოლოგის პროგრამა და ასევე რა თქმა უნდა საბაკალავრო პროგრამები, რომლებიც მიმდინარეობს ფარმაციის ფაკულტეტზე, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ფაკულტეტზე და ფიზიკური მედიცინისა და რეაბილიტაციის ფაკულტეტებზე. ასევე ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო საბაკალავრო პროგრამები ექთნებისთვის. სამედიცინო უნივერსიტეტი დაინტერესებული სტუდენტებისთვის ღია კარის დღის ჩატარებასაც გეგმავს. ღია კარის დღეს გეგმავთ ამ ღონისძიების შემდეგ 27 თებერვალს პირველ საათზე. Რას ეძღვნება? ახალი პროგრამების ჩვენებას, უკვე არსებულის, რა პირობებს აკმაყოფილებს, როგორია მისი საერთაშორისო აღიარება. კონკურენცია თავისებური ასეთი გამოფენები და ძალიან სახალისოა. აქ ვნახულობთ ერთმანეთის მიღწევებს, საუბრობთ, ვჟელობთ, აბიტურიენტების სურვილებს ვითვალისწინებთ. ვთვლი, რომ ერთ-ერთი ყველაზე ნაყოფიერი და ძალიან სასარგებლო ღონისძიება და მადლობელი ვართ, რომ ეს დაიწყო. რამდენიმე წელია უკვე არის და ამ გამოფენისთვის საგანგებოდ ვემზადებით ხოლმე, ამზადებთ სპეციალურ ბუკლეტებს და ვცდილობთ, რომ ისე ძალიან სადად, თავისუფლად, მარტივად აუხსნათ აბიტურიენტებს, თუ რა თავისებურება და უპირატესობა აქვს თქვათ ამა თუ იმ პროგრამას. აბიტურიენტებს გამოფენაზე საშუალება ქონდათ მათთვის სასურველი ფაკულტეტის დეკანებს უშუალოდ გასაუბრებოდნენ და ამომწურავი ინფორმაცია მიეღოთ. აქ გვაქვს თვალსაჩინოებები, ანუ გვაქვს გაზეთი, სადაც დეტალურად არის მოცემული სხვადასხვა ფაკულტეტის შესახებ ინფორმაცია, სხვადასხვა ცენტრების შესახებ, რომელიც უნივერსიტეტში მუშაობს. გვაქვს ბუკლეტი უნივერსიტეტის შესახებ, ისე რომ საკმაოდ ფართოდ არის მასალები წარმოდგენილი, რომ სტუდენტს მიეცეს საშუალება გააკეთოს არჩევანი. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში მოქმედებს ევროპული სტანდარტების ფიზიკური მედიცინის და რეაბილიტაციის საბაკალავრო პროგრამა, 4-წლიანი პროგრამა, რომლის დამთავრების შემდეგ კურსდამთავრებულს შეუძლია შეუდგეს პრაქტიკულ საქმიანობას, თუმცა შესაძლებელია დიპლომშემდგომი განათლება მაგისტრატურაში. დღესდღეობით ჩვენს ფაკულტეტზე მოქმედებს სამი სამაგისტრო პროგრამა. ეს არის პედიატრიული რეაბილიტაცია, რეაბილიტაცია სპორტში და რეაბილიტაციაში მრჩეველი და იგეგმება კიდევ ახალი მაღალი სტანდარტის პროგრამების დამატება. გარდა ამისა, ფაკულტეტზე მოქმედებს, ამოქმედდა და უკვე ერთი წელია მოქმედებს ქართულ ავსტრიული საექტნო საბაკალავრო პროგრამა, რომელშიც ჩართული არიან როგორც სამედიცინო უნივერსიტეტის აკადემიური პერსონალი, ისე ჩვენი ავსტრიელი კოლეგები. ამ პროგრამის თავისებურება ის არის, რომ ჩვენი სტუდენტი ამ პროგრამაზე მოსწავლე სტუდენტი ღებულობს ორ დიპლომს დამთავრების მერე, ფრანგულს და საფრანგეთში აღიარებულს და მუშაობის უფლებით, და მეორე იქნება ქართული პროგრამა. აი ეს ორი პროგრამა მუშაობს თვითონ ფაკულტეტზე. სწავლება არის სამეტაპიანი: ბაკალავრიატი, მაგისტრატურა და დოქტორანტურა. მაგისტრატურაში ამჟამად გვაქვს 4 სამაგისტრო პროგრამა, რომელიც მოიცავს პრინციპში პროფილაქტიკური მედიცინის ყველა დარგს. სანამ სამედიცინო უნივერსიტეტის კარს შეაღებდეთ და ჰიპოკრატეს ფიცს დადებდეთ, სახელგანთქმული ექიმის ვილიამ ოსლერის სიტყვები გაითვალისწინეთ: თუ თქვენ ექიმობა კეთილდღეობის ან პრესტიჟის გამო გსურთ, უსიხარულო და ბრაზით სავსე ცხოვრება გელით. ბედნიერი ექიმები მიზანს შეწირულთა რიგს განეკუთვნებიან. ექიმობა მოწოდებაა და არა ბიზნესი. ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრმა ახალი კვლევები წარმოადგინა, რომლის მიხედვითაც ამერიკელების 1/3 არასაკმარისად ძინავს. ძილის მედიცინის ამერიკული აკადემიისა და ძილის კვლევის საზოგადოების რეკომენდაციების მიხედვით, 18-დან 60 წლამდე ასაკის ადამიანებისთვის მინიმუმ 7 საათიანი ძილია აუცილებელი. დადგენილია, რომ 7 საათზე ნაკლები ძილი ზრდის სიმსუქნის, დიაბეტის, არტერიული ჰიპერტენზიის, აგრეთვე გულ-სისხლძარღვთა დაავადებებისა და მენტალური დარღვევების რისკს. არასაკმარისმა ძილმა შესაძლოა კოგნიტური დარღვევების გამოიწვიოს, რაც
თავის მხრივ სატრანსპორტო შემთხვევების, სამედიცინო შეცდომებისა და სამუშაო შესრულების დროს დაბალი პროდუქტიულობის მიზეზი ხდება. როგორც ერს არასაკმარისად გძინავს, აცხადებენ ამერიკელი მეცნიერები. თუმცა დაძაბული ცხოვრების რიტმით და არასწორი ძილის რეჟიმით ამერიკის შეერთებულ შტატებს არც ევროპული ქვეყნები ჩამორჩებიან, მათ შორის საქართველო. პრობლემა სხვადასხვა სახით იჩენს თავს. ერთის მხრივ არასაკმარისი ძილი დაძაბული რეჟიმის გამო და მეორის მხრივ უძილობა. პრობლემის გადაწყვეტას ხშირად საძილე საშუალებებს ვანდობთ. მოზრდილებში სამწუხაროდ ძალიან გავრცელებულია ბოროტად მოხმარება აი ამ საძილე საშუალებებს, რომელიც ერთის მხრივ იშვიათად რომ ესეთი თვითშერჩეული წამალი იშვიათად რომ დაგვაძინოს, მეორე შემთხვევაში ეს მე უკვე უკუ რეაქციას იწვევს და დღის აქტივობაზე აისახებ. არსებობს ბევრი აი მცენარეული საშუალებები, ბალახეული ჩაი მაგალითად, იქ გვირილის ჩაი, ცაცხვის ყვავილების ჩაი, პიტნიანი ჩაი, ანუ უბრალოდ შავი ჩაი კი არა, პიტნიანი ჩაი და ასე შემდეგ, რომელიც ადუნებს, აი ააქტიურებს ამ ძილის წინა პროცესებს ორგანიზმში და ეხმარება ორგანიზმს მშვიდად ისეთი ორგანიზებულად ჩაძინებაში. რა თქმა უნდა, ქიმიურ ჯგუფების გამოყენებამდე და ძალიან ბევრია ასეთი ჯგუფი, რომელსაც საძილე ეფექტი ახლავს თან. მათ გამოყენებამდე, რა თქმა უნდა, ჯობია ბუნებრივი მეთოდებით ვცადოთ დაძინება. ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრი ჯანმრთელი ძილისთვის რამდენიმე რეკომენდაციას იძლევა. ერთ-ერთი პუნქტის მიხედვით, დამსაქმებელმა უნდა უზრუნველყოს ისეთი რეჟიმი შექმნა, რომელიც დასაქმებულებს გამოძინების საშუალებას მისცემს. ასევე უნდა მიაწოდოს ინფორმაცია, თუ როგორ გააუმჯობესოს ძილის ხარისხი. და კიდევ ერთი საინტერესო ნიუანსი: გამოსაფხიზლებლად ყავისა და შოკოლადის გამოყენება მაშინ, როცა სამსახური სტრესულ სიტუაციაში მუშაობას მოითხოვს. სამსახურში აბსოლუტურად გეთანხმებით, კოფეინიანი საკვები და სასმელი ცოტა გვეხმარება გამოხიზლებაში, მაგრამ ითვლება რო თუ ძალიან ბოროტად გამოვიყენეთ ეს, ესეც არაჯანსაღი მიდგომაა და სასარგებლო ორგანიზმისთვის არ არის. სახლის პირობებში უფრო ჯანსაღი იქნება, რომ თუ გვეძინება ცოტა ხნით, თუ ამას წინ უსწრებ და ესეთი დაძაბული ღამე, როცა მე 7-8 საათი კი არა, 3-4 საათი მომიწია ძილი და მაქვს იმის ფუფუნება, რომ ეხლა ეს 2-3 საათი აღვიდგინო, ჯობია დავიძინო. გამოუძინებელი ადამიანი არის უფრო ნაკლებად მომთმენი, ესეთი თავში იმპულსის შეკავება უფრო უჭირს, უფრო ეს რეაქციები უფრო მძაფრი აქვს, მოსხლეტით გაბრაზება შეიძლება ქონდეს. თანდათან უკვე ეს მის გარეგნულ სახეზე შეიძლება აისახოს, სხვადასხვა ნევროლოგიური სიმპტომებიც კი შეიძლება გამოვლინდეს, მაგალითად ნისტაგმი შეიძლება შევნიშნოთ, ხელების ესეთი იოლი ტრემორი შეიძლება ქონდეთ მათ გამოხატული და ხანგრძლივად თუ ამას თვეობით აქვს ამას სახე, იმუნური სისტემა აუცილებლად დაზარალდება და უკვე ხშირი ავადობები შეიძლება წამოვიდეს და იმუნური სისტემის დარღვევა საბოლოოდ ონკოლოგიურ დაავადებამდეც კი შეიძლება მიგვიყვანოს. ანუ ბანალურად ძილის დარღვევა და არასაკმარისი ძილის რეჟიმი საბოლოოდ ეს ძალიან ცუდი შედეგები შეიძლება დამთავრდეს. ძილის ხანგრძლივობა და ხარისხი დამოკიდებულია გეოგრაფიულ მდებარეობაზეც. ასე მაგალითად, ძილის ხანგრძლივობა დაავადებათა კონტროლის ცენტრის 2014 წლის კვლევის მიხედვით ნაკლები იყო ჰავაიზე და წყნარი ოკეანის სხვა კუნძულებზე მცხოვრებ მოსახლეობაში ვიდრე აზიაში. ასევე საინტერესოა, რომ ძილის ხანგრძლივობა ოჯახურ მდგომარეობასთანაც ყოფილა დაკავშირებული. ჯანმრთელი ძილის ხანგრძლივობა დაქორწინებულებში უფრო მაღალი იყო, ვიდრე დასაოჯახებელ ადამიანებსა და განქორწინებულებში. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტისა და საქართველოს პრეზიდენტის ფონდ შორის არსებული თანამშრომლობის ფარგლებში სამედიცინო უნივერსიტეტის გივი ჟვანიას სახელობის პედიატრის აკადემიურ კლინიკას ისრაელის საუნივერსიტეტო კლინიკის 4 პროფესორი ესტუმრა. პრეზიდენტის ფონდის ეგიდით ტარდება ეს ღონისძიება, ჩამოდია მსოფლიოს ყველა კუთხიდან საუნივერსიტეტო კლინიკებიდან სპეციალისტები, ექიმი სპეციალისტები, პროფესორები, რომლებიც გარდა იმისა, რომ ატარებენ აქრთულ ოპერაციებს, უფასო კონსულტაციებს, ამავე დროს კითხულობენ ლექციებს სტუდენტებისთვის. მოწვეული პროფესორები კლინიკის თანამშრომლებსა და სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტებს 3 დღის განმავლობაში ლექციებს წაუკითხავენ. ჩატარდება მასტერკლასები და რაც მთავარია, გაკეთდება 10 ურთულესი ოპერაცია, რომელიც საქართველოს სინამდვილეში პირველად სწორედ ამ ქირურგების მიერ იქნება შესრულებული. საქართველოში უკვე მეორედ ვიმყოფები. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის მოწვევით ჩამოვედი და წავიკითხე ლექცია ექიმებისა და სტუდენტებისთვის. თემა გახლავთ პედიატრიული შოკის მართვა. ჩავატარეთ მასტერკლასები ქართველი რეანიმატოლოგებისთვის, სადაც მათი მხრიდან ძალიან დიდი ინტერესი ვიგრძენი. ძალიან კმაყოფილი ვარ საუნივერსიტეტო კლინიკის გუნდით და ვიმედოვნებ, რომ ეს ურთიერთობა მომავალშიც გაგრძელდება.
მეხელმძღვანელობ ქირურგებისა და ექიმების დელეგაციას, რომელიც საქართველოში თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის მოწვევით იმყოფება. ჩვენი მიზანია დავნერგოთ ახალი მკურნალობის მეთოდები. მინდა აღვნიშნო, რომ ქართველი ექიმები არაჩვეულებრივად მუშაობენ, ძალიან სწრაფად ითვისებენ სიახლეებს და დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს პერიოდში უახლესი მეთოდები სწორედ ჯვანიას კლინიკაში დაინერგება. ჩვენ წარმოვადგენთ ისრაელის ბავშვთა ქირურგიულ სკოლას. ჩამოვედით ჰუმანიტარული მიზნით, რათა დაგეხმაროთ დავნერგოთ ინოვაციური ოპერაციები. მე დავიბადე ქალაქ თბილისში და 42 წლის შემდეგ დავბრუნდი აქ. ჩამოვედით გივიჟვანიას სახელობის საუნივერსიტეტო კლინიკის მოწვევით. ჩავატარეთ უნიკალური ოპერაცია, რომელიც ტარდება მსოფლიოს მხოლოდ რამდენიმე ცენტრში. ოპერაცია გაკეთდა მცირე განაკვეთებით და გრძელდებოდა რამდენიმე საათი. ვიმედოვნებთ, რომ შედეგი დამაკმაყოფილებელი იქნება. ჩემი შეფასება ქართული სამედიცინო საზოგადოების მიმართ უმაღლესია. მართალია, პირადად მე ექიმის ამპლუაში საქართველოში პირველად ვიმყოფები, თუმცა ჩემი კოლეგებისგან ძალიან ხშირად მესმის, რომ საქართველოს მედიცინა ძალიან სწრაფად უახლოვდება მსოფლიო სტანდარტებს. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია და სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ საქართველოს სამედიცინო მომავალი ძალიან დიდია. 23 თებერვალს ისრაელიდან ჩამოსული ქირურგების მიერ პირველი ოპერაცია ჩატარდა. ქართველ ექიმებთან ერთობლივი მუშაობის შედეგად ოპერაციის წყალობით ჯანმრთელობის ურთულესი პრობლემა სამი თვის პატარას მოეხსნა. ავსტრალიელი ოფთალმოლოგები თვლიან, რომ თავის ტვინის ინსულტის განვითარების პროგნოზირება შესაძლებელია თვალის ბადურას შესწავლით. მეცნიერებმა 810 ავსტრალიელის თვალის ბადურას მაგნიტურ-რეზონანსული სკანირების მეთოდით მიღებული თავის ტვინის სურათების შედარებითი ანალიზი ჩაატარეს. კვლევაში მხოლოდ საშუალო ასაკის ადამიანები მონაწილეობდნენ. კვლევართა თქმით, თავის ტვინის სიზარღვებში მიმდინარე პროცესების უმრავლესობა თვალის ბადურას სიზარღვების მდგომარეობაზე აისახება. ბადურას სიზარღვების ისეთი ცვლილებები, როგორიცაა შეშუპება, სიზღდენა და სხვა, არ არის შემთხვევითი და უკავშირდება თავის ტვინში მიმდინარე მათ შორის პათოლოგიურ პროცესებს. თვალის ბადურას შესწავლით ადამიანის თავის ტვინში შესაძლოა ცვლილებების განვითარების წინასწარი განსაზღვრა. ბადურას სიზარღვთა პათოლოგიის მქონე ადამიანებს მიკროინსულტების განვითარების რისკი დაახლოებით 2.5-ჯერ მეტი აქვთ, ვიდრე ჯანსაღი ბადურას მქონე ადამიანებს. ვაშინგტონის უნივერსიტეტის მკვლევართა მიერ გამოქვეყნდა ახალი კვლევის შედეგები. კომპიუტერული მოდელირების გამოყენებით მათ მიერ შესაძლებელი გახდა შეეჩერებინათ ვირუსის მუტაცია, რაც თავის მხრივ იძლევა ვირუსული დაავადების მკურნალობის შესაძლებლობას, ვინაიდან სწორედ მუდმივი მუტაციები ცვლილებების უნარი წარმოადგენს გრიპის ვირუსის ყველაზე მძლავ იარაღს. ორი სხვადასხვა ცილა, ჰემაგლუტინინი და ნეირამინი დაზა განაპირობებენ ვირუსის სახეცვლილებებს, რის შედეგადაც ფაქტიურად ტყუდება იმუნური სისტემა და რთულდება დაავადების მკურნალობა. მეცნიერთა მიერ შექმნილი ცილა ურთიერთქმედებს ჰემაგლუტინინის იმ ნაწილზე, რომელიც უცვლელი რჩება ვირუსის სეროტიპის ცვლილებისას. მკვლევარებმა დატესტეს ახლად სინთეზირებული ცილის რამდენიმე ვარიანტი, რისთვისაც ლაბორატორიული მონაცემების ანალიზისთვის გამოიყენეს მათემატიკური კომპიუტერული ალგორითმი. მიდიოდა ამინომჟავების ცვლილების ისეთი ვარიანტის ძიება, როცა ცილა მაქსიმალურად მჭიდროდ უკავშირდებოდა ჰემაგლუტინინის სხვადასხვა ვარიანტებს. ახალი ნივთიერების ეფექტურობა საცდელ თაგვებზე დადასტურდა. ის შეიყვანეს საექსპერიმენტო ცხოველების ორგანიზმში ინფიცირებამდე, რის შედეგადაც ყველა თაგვი გადარჩა. უკვე დაინფიცირების შემდეგ შეყვანის შემთხვევაში ახალი ცილის ეფექტურობა კვლავაც მაღალი დარჩა. გადარჩა თაგვების უმრავლესობა, თუმცა ეს აღარ იყო 100%-იანი შედეგი. აღნიშნული სამეცნიერო ნაშრომის ხელმძღვანელი მიკრობიოლოგი დებორა ფულერი აცხადებს, რომ მიღებული ცილიდან ფარმპრეპარატის შექმნამდე ჯერ კიდევ შორია. სადღეისოდ ჩვენ დავამტკიცეთ თავად კონცეფციის არსი, თუმცა თაგვებზე ექსპერიმენტის შედეგი ვერ იქნება საბოლოო პასუხი. დაზუსტებული დასკვნები მხოლოდ კლინიკური კვლევების შემდეგ გაკეთდება, აცხადებს დოქტორი ფულერი და დასცენს, რომ იმ შემთხვევაშიც კი, თუ ახალი ცილის ეფექტურობას არ დაადასტურებს კლინიკური გამოცდა მოხალისეებზე, ჩატარებული კვლევები ვირუს საწინააღმდეგო პრეპარატების კომპიუტერული მოდელირების უაღრესად მნიშვნელოვან მიმართულებას დაედება საფუძვლად.
სიმსუქნის ფარული მიზეზი ერთ გენში იმალება. აცხადებენ მაკას პლანკის იმუნობიოლოგიისა და ეპიგენეტიკის ინსტიტუტის მკვლევარები. სწორედ ამით აიხსნება თუნდაც ის ფაქტი, რომ ერთი კვერცხუჯრედის ტყუპები შეიძლება ერთიმეორეს გავდნენ ყველაფრით გარდა წონისა. მკვლევარებმა მიაკვლიეს სიმსუქნის განმაპირობებელ მოლეკულურ მექანიზმს, რომლის გამოისობითაც მეტაბოლიზმის ეპიგენეტიკური ცვლილებები მიმდინარეობს. ფიზიოლოგმა ენდრიუ პოსპისილიკმა კოლეგებთან ერთად თავდაპირველად შეისწავლა გენი 38 თაგვებში, რომლებიც ფენოტიპურად ან ძალიან მცირე, ან ზედმეტი წონისანი იყვნენ. აღმოჩნდა, რომ აღნიშნული გენი თავის მხრივ აკონტროლებს სხვა გენის აქტიურობას და ეპიგენეტიკურ მოდიფიკატორს წარმოადგენს. Professor Pospisilikis mtkitsebit geni TRIM 28 ertgvari gadamrtvelia, romelsats zaluts randomime shekavshirebuli genis datrgunvit sheatrialos metabolizmi gasukhebis sasargeblot. Andrew Pospisilikis mier shedarebul ikna TRIM 28 genis aktivoba 13 tsqil ertkvertsqujredian tqupshi, romlebshits erti msukhani meore ki mtsire zonisa iqo. Aghmojda rom TRIM 28 zone gatsilebit naklebi iqo msukhan bavshebshi vidre mat tqupis tsal dazmebshi. Aghnishnuli kvleva simsuknis ganvitarebis akhal mekhanizmebs zarmoachens, rats mkurnalobis metodikis ხვეწას უცხობს ხელს.